ზუგდიდის ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე გარემო ვაჭრე დააკავეს. სამართალდამცველებმა მას სავალი გზიდან სავაჭრო დუქსის აღება მოსთხოვეს, რაც გარემო ვაჭრემ გააპროტესტა. დაკავებას გარემო ვაჭრეების მხრიდან უკმაყოფილება მოყვა. ერთ-ერთი მათგანი შეუძლოდ გახდა, რის გამოც სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახება გახდა საჭირო. მანამდე სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა. სამართალდამცავებმა გარემო ვაჭრეებს საქონლის გზის სავალი ნაწილიდან აღება რამდენჯერმე სთხოვეს, თუმცა მოვაჭრეები აცხადებენ, რომ ამის გაკეთებას არ აპირებენ, რადგან მათ ვაჭრობის გარდა სხვა საარსებო საშუალება არ გააჩნიათ.